გრანდიოზული და მსოფლიოს საუკეთესო ათეულში შესული ცნობილი ევროპული შოუ დღეს ბათუმელმა მაყურებელმაც იხილა. პუბლიკის წინაშე თეატრალური დასი კრაკატუკი ჰოფმანის ზღაპარ მაკნატუნას მიხედვით შექმნილი კომპოზიციებით წარსდგა. თაბრუდამხვევი და საყიფათო ილეთები, თოვლის ქარბუქი და ქაფის ზღვა ასეთი იყო კრაკატუკის შოუ პროგრამა. წარმოდგენისთვის 100 ტონა დეკორაცია იყო გამოყენებული, 300-მდე კოსტიუმი ცირკის 40 მსახიობმა მოირგო. მაყურებლის განსაკუთრებული ოვაცია რთულმა აკრობატულმა ნომრებმა დაიმსახურა. დასი სხვადასხვა ქვეყნის ხელოვანებს აერთიანებს, მათ შორის არიან ქართველებიც. შოუ პროგრამა 2 საათი გაგრძელდა. კრაკატუკის წარმოდგენები ბათუმის ცირკში 8 სექტემბრის ჩათვლით ყოველ შაბათ-კვირას გაიმართება. ვიქნებით მოხარული, რომ რაც შეიძლება მეტი ბათუმელი, მეტი ადგილობრივი მოსახლეობა ეწვევა ამ სპექტაკლს, მიიღებს სიამოვნებას ნამდვილად. ბავშვები 4 წლის ასაკიდან ძალიან რეკომენდირებულია, მათ უნდა ნახონ და გაეცნონ, იმიტომ რომ შეხება ექნებათ ჩაიკოვსკისთან, აბსოლუტურად ახალ შოუსთან. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი არის ერთ-ერთი მხარდამჭერი აღნიშნული ინიციატივის და მომავალში ჩვენ გვეგმავთ ერთობლივად მრავალი პროექტის განხორციელებას მდგრადი განვითარების კუთხით, რაც უზრუნველყოფს მომავალში იგივე რეგიონალური განვითარების კუთხით ახალგაზრდების გააქტიურებას, ჩართვას და დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას, რაც აუცილებელი არის ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის.